მატჩში შეიყვანეს ბურთი სამგურალის ფეხბურთელებმა თამაში 25 მათე შათირიშვილი 3 აბდუ, ხოლო შემტევი ხაზი გუნდის კაპიტანი ნიკა ხორხელი 7, რომელიც წინა სეზონში სწორედ იბერია 1999-ში ჯარის წესი თამაშობდა და მან დაიწყო აქტიურად შეტევა, ჩაუშვა ბურთი საჯარიმოში და პირველსავე წამებზე ჩამონათვალი ჯერჯერობით ჩემპიონატის სტარტზე ყოველ შემთხვევაში თუ ბომბარდირებზე ვერ ვისაუბრებთ იმ ფეხბურთელებზე, რომლებსაც ორი ან მეტი გოლი აქვთ გატანილი. აბა ქარდავა კარგი მომენტი, მასპინძლები გააქტიურდნენ, გოშტელიანი მშვენიერი შანსი ანგარიშის გასახსნელად და გახსნა კიდეც იბერია 1999-მა კაპიტანმა გაიყვანა წინ. გურამ გოშტელიანი ამ სეზონში ეს მისთვის არის მეორე გოლი, გაუტანა წინა ტურში გაგრა პოზიციაზე 10 ქულით. გოშტელიანმა თავად დაიწყო ეს ეპიზოდი, მისი გააქტიურება, აჩქარება, მერე ქარდავას პასი საჯარიმოში, არადამაჯერებელი მოქმედება დაცვაში, რიანი იყო ძალიან ცუდი, დაკარგა ბურთი, ფეხი დაუცდა, მერე გოშტელიანმა როგორი ესე დიაგონალური რეიდი შემოგთავაზა ორ მცველს შორის და პლუს მეკარის წინააღმდეგ გაიარა, გაილაღა თავისუფლად და მოატყუა მეკარე ერთად ცოცხალ ცხრილში. ახლა სამგურალის პასუხი ვნახოთ, სწრაფად შეიძლება გასცენ პასუხი, 1-1-ია უკვე შეიძლება გატანა და ყოჩაღ მეგრელიშვილი. რა ბურთი მოეგერია აქ, კაპიტნობდა, კარგი ეპიზოდი, კიდევ ერთი მომენტი დარტყმა სებოლინიას, მეორე შანსი კონში. ჰაბია შეიძლება ითქვას ქართული ფეხბურთელების ერთი 10 ლეგიონერია და მათ შორის ხორხელი ამჯერად მისი დარტყმა, მისი ძმის დარტყმა და მოიგერია ეს ეპიზოდი. ვადევნებთ თვალს იქ წინა ტურშიც და აქ კარგი ეპიზოდი, როგორ გაიჭრა ხაზი, 2-1-ის წინააღმდეგ არიან და ლუკას კაფე ბრაზილიელს გააქვს გოლი, სელიმოვიჩის გოლი გაუქმებულია. ვახო ბედოშვილი, საგოლე გადაცემის ავტორი, ბრავო ახალგაზრდა ფეხბურთელს, საქართველოს 21 წელს ნაკრების წევრი იყო იგი შაშადელი ევროპის ჩემპიონატის დროს. მშვენივრად ითამაშა, როგორ გაჭრა ხაზი, როგორ გაიყვანა აქ ორი თანაგუნდელი, ამირან ზაგანია და ლუკას კაფე ოლივეირა მეკარის წინააღმდეგ და შემდეგ უკვე ზაგანიამაც კარგად ითამაშა, მიხვდა რომ მეტოქეს უკეთესი შანსი ცენტრში გააკეთა პასი, ჩაწოდება საჯარიმოში, არ გამოვიდა დარტყმა, ხორხელი შეუძლია უკვე დარტყმა, ისევ მეგრელიშვილი. და აღმოჩნდა აი იმ ეპიზოდში რომ არა მეკარის გამოსვლა და დაზღვევაზე კარგი თამაში. დაიკარგა ისევ ბურთი, წავიდა შერგელაშვილი, გაისროლა მეგრელიშვილი და კიდევ ერთი კარგია ბედოშვილი, მერე კუცია მარცხენა ფრთაზე გადაიტანეს კაფე. კაფე შევიდა საჯარიმოში, შეუძლია დარტყმა, დაარტყა, მოარტყა მეტოქე გუნდის მცველს და კონტრედია საუკეთესო ბომბარდირი. შემდეგ დატოვა ქვეყანა, ითამაშა ზლინში ჩეხეთში და დაბრუნდა აგერ ასეთ გუნდში როგორიც იბერია, რომელიც ახლა გოლს უშვებს და ეს გოლი გააქვს ზლინიდან დაბრუნების შემდეგ ითამაშებს იბერიაში. შეცვლის ლუკას კაფეს და მარცხენა ფლანგიდან შეუტევს. ჩვენ კი წინ გველოდება დასკვნითი 10 წუთი, ორივე გუნდის აქტიური გულშემატკივარი ტრიბუნაზე, მუხტიც არის და წესით და რიგით ძალიან დასტვენი, ეს ფინიშია, ეს დასასრულია, დამთავრდა მატჩი, რომელიც მოიგო იბერია 1999 და მოიგო ზედიზედ მეორე შეხვედრა, დააგროვა 10 ქულა და სპაირთან ერთად გახდა ჩემპიონატის თან.